Sporti ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. Როგორც ამბობენ, ძიმე შრომას ყოველთვის მოაქვს სასურველი შედეგი. Თავარია არასდროს დანებდე. Sportis ოფიციალური მხარდამჭერია მატონიზირებელი სასმელი ვივა, რომელიც საშუალებას გაძლევთ მოიგოთ უამრავი პრიზი. Მათ შორის Kawasaki Ninja და Napoli-ს თამაშზე დასასწრები ორკაციანი საგზური. Ამისთვის კი საჭიროა თვალი ადევნოთ ვივას სოციალურ გვერდებს და ჩაერთოთ დიდ გათამაშებაში. Წარმატებებს გისურვებთ.